მაგას ალმა ვით გოგა თივიზა, პოეტი და მხატვარი თინა თიმწლიაშვილის საზოგადოებას დახმარებას ცხოვს, რომ საქართველოს ეროვნული გმირის მერაბ კოსტავას ქალიშვილი თამთა კოსტავა აპოვნინონ. ის 2 იანვარს გავიდა სახლიდან და არ დაბრუნებულა, მას კი ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. ყურადღება, დღეს დაახლოებით 2 საათზე სახლიდან გავიდა მერაბ კოსტავას შვილი თამთა კოსტავა და აღარ დაბრუნდა. გთხოვთ, თუ რაიმე იცით თამთას ადგილსამყოფელის შესახებ, სასწრაფოდ დამიკავშირდით. თამთა 10-ამდე დღის წინ გამოეწერა საავადმყოფოდან. მოგეხსენებათ, მას ფსიქიკური აშლილობა აქვს და ჟამიდან ჟამს მკურნალობას სჭირდება. ველოდები თქვენს გამოხმაურებას, იქნებ ვინმე მნახა დღეს, იქნებ რაიმე იცის მის შესახებ. თამთა ფეისბუქზე არის თამთა გელოვნის სახელითა და გვარით, წერს თინა თიმღდლიაშვილი. თამთა კოსტავა 2 წლის წინ ბიძინა ივანიშვილს მიმართავდა და მის დაცვას სთხოვდა. თავის დროზე რეჟიმები გიჟება დაცხადებდნენ მერაბ კოსტავას და ზვიად გამსახურდიას. დასანანია, რომ ასეთი მიდგომა დღევანდელ საქართველოში უკვე მათი შვილების მიმართაც გრძელდება და ტრადიციად გადაიქცა. მინდა დიდი მადლობა გითხრათ ყველა იმ დახმარებისათვის, რაც თქვენ მე და ჩემს ოჯახს მატერიალურად აღმოგვიჩინეთ, მაგრამ ამჯერად თქვენი თანადგომა არასათანადო ზემოქმედებისგან თავის დასაცავად მჭირდება. მე 6 წელია საქართველოში ვარ და ცხოვრებას საგიჟეთში მატარებინებენ. გთხოვთ დამეხმაროთ, დააკვეთეთ, ჩემ მიმართ განუკითხავი მიპყრობა, წერდა თამთა კოსტავა ბიძინა ივანიშვილს. თამთა კოსტავა წლების განმავლობაში ამერიკაში ცხოვრობდა, ის მხატვარია და გამოფენებს ხშირად აწყობს. ფოტოზე მარცხნიდან თამთა კოსტავა და თინა თიმღდიაშვილია. თამთას ოჯახი საზოგადოებას მოუწოდებს, რომ თუ ვინმე რამე იცის, თუნდაც უმნიშვნელო და სულ მცირედი, აუცილებლად მათ ან პოლიციას შეატყობინონ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა თივი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიკეთ და გააზიარეთ.